გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა სოფო გორგაძემ გუშინდელ პრეზენტაციაზე ახალი გეგმა გაგვაცნო, რომლის მიხედვითაც უქმდება საატესტატო გამოცდები და ზოგადად გამოცდა ზოგად უნარებში. ამ რეფორმის მიზანიც, როგორც სამინისტროში აცხადებენ, არის სკოლის როლის გაძლიერება და უნივერსიტეტებისთვის მეტი ავტონომიის მინიჭება, რათა მათ თავად განსაზღვრონ პრიორიტეტები სტუდენტების შერჩევისას. აღნიშნულ რეფორმასთან დაკავშირებით ექსპერტების, პოლიტიკოსებისა და მოქალაქეების მოსაზრება ორნაწილად გაიყო. ერთი მხარე მიესალმება ამ ნაბიჯს და ამბობს, რომ მსგავსი მოსაზრებები, გამოსაშვები გამოცდების საერთოდ არაა საჭირო, ასევე ისევე როგორც არაა საჭირო მათემატიკური უნარების ქონა ყველა სტუდენტისთვის. ხოლო მეორე ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს რეფორმა კორუფციის რისკებს გაზრდის. მარიამ ჯაში, განათლების კომიტეტის თავმჯდომარე, საქართველოს პარლამენტში აღნიშნულ ცვლილებებს გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ეს გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის, რომ ეს მხოლოდ ხედვა და საბოლოო პასუხი გასვლით სხდომაზე გვეცოდინება. 13-15 თებერვლის შემდეგ იქნება ეს გადაწყვეტილება დაახლოებით. ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჰეშტეგი Skype სტუმარი იქნება გიორგი ჭანტურია. კოალიცია განათლება ყველასთვის დამფუძნებელი და მასთან რამდენიმე წუთში დავიწყებთ საუბარს. მანამდე კი მინდა შემოგთავაზოთ ვიდეო, სადაც თავად სკოლის მოსწავლეები გვიზიარებენ საკუთარ მოსაზრებებს ამ საკითხთან დაკავშირებით. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენ სტუმარსაც ექნება საშუალება, რომ მოისმინოს მოსწავლეების მოსაზრებები და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი სტუმართან. უნივერსიტეტში უნდა ხდებოდეს სკოლის ქულებიც. ანუ ჩემი აზრით ასე უნდა ხდებოდეს, როგორც ევროპის ბევრ ქვეყანაში ხდება და აი, კარგია რომ მოიხსენოთ. ყველაზე მეტი გამოცდები იყო ბავშვები პედაგოგებთან დადიოდნენ და ყველა წვალობდნენ. ხდები, ალბათ რა საჭიროა საერთოდ გამოცდები, ალბათ კარგია რომ ესე მიიღო განათლების სამინისტროს ეს გადაწყვეტილება, რომ გაუქმებულიყო გამოცდები, საერთოდ კარგია. შემდეგი ეტაპი ალბათ იქნება საერთოდ კლასების შემცირება, რაღაც საგნების ამოღება, რა საჭიროა ისტორია, გეოგრაფია, ასე მან კარგი იქნებოდა ალბათ, რომ რაღაცა მუსიკა ისწავლებოდეს მარტო და აი სპორტი იყოს ძირითადად მიქსოლი ყურადღება და რა არ გვინდა სწავლა, რა საჭიროა. კარგია რომ გავაუქმეს, თუმცა მე მგონი ცოტა დაჩაგრულად ვიგზენთ 12 კლასელებმა თავი, იმიტომ რომ მაშინ 12 კლასაც უნდა გავაუქმონ, იქიდან გამომდინარე რომ ცოტა აი სპავშები ვინც 11 კლასში ვერ ჩააბარეს მე 11 კლასის საათესადო გამოცდები და მათ უწევთ განმეორებით ჩაბარება 12 კლასში. მიუხედავად ამისა, 12 კლასელებსაც ეროვნული სტრესი ძალიან დიდია და აქედან გამომდინარე, მე მგონი საათესადო გამოცდები მაინც უნდა მოხსნილიყო. მაინც უსამართლოა 12 კლასელებმა გამოთქვეს პროტესტი და მაინც მე მგონია, რომ არ უნდა გავეუქმებინათ. ჩემი აზრით ძალიან კარგი გადაწყვეტილება, მაგრამ არის უადგილო, იმიტომ რომ ჯერ ეს უნდა მომხდარიყო თავიდან წლის დასაწყისში, რადგანაც თავიდანვე ჯერ მასწავლებლები ყოფილიყვნენ მზად ასეთი სიტუაციისთვის, შემდეგ კი თვითონ მოსწავლეები. კარგი ის არის, რომ დაფასდება კარგ მაღალ ქულოსნები, იმიტომ რომ ქულას ექნება ფასი და არ იქნება ისეთი, რომ ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა ქულას და მთავარია ჩავაბარო გამოცდა. ჩემთვის დადებითი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ აბიტურიენტებს შეუძლიათ მოემზადონ იმ 4 ძირითად საგანში, რომლებსაც ჩააბარებენ ეროვნულ გამოცდაზე და უნარების ამოღებას რაც შეეხება. ძალიან ბევრი აბიტურიენტი იჭრებოდა უნარებში და ეს ხელს შეუწყობს და უნივერსიტეტში მოხვედრას. პირადად ჩემი აზრით საკმაოდ ლოგიკური გადაწყვეტილება იყო 11 კლასში საატესტატო გამოცდების მოხსნა, ასევე 12-ში, იმიტომ რომ ძირითადი აქცენტი გაკეთება სკოლაში საგნების კარგად სწავლებაზე, აგრეთვე რეპეტიტორებთან დამატებით აღარ დაჭირდებათ მოსწავლეების მომზადება, ეს კიდევ ერთი პლუსია. ზოგადად უნარებს რაც შეეხება, რატომღაც თავიდან თვლიდი, რომ მნიშვნელოვანი იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საგანი, მაგრამ ვინაიდან სკოლაში არ ხდებოდა მისი სწავლება არასოდეს, ალბათ ესეც ლოგიკური გადაწყვეტილებაა. კარგი გადაწყვეტილებაა 11 კლასელებისთვის, იმიტომ რომ მეტი დრო იქნება სხვა საგნების მომზადებისათვის და არ იქნება ძირითადად 4 საგანზე დამოკიდებული და გამოცდების ჩაბარებისთვის და უსამართლოა, იმიტომ რომ 12 კლასელებს უწევთ ჩაბარება გამოცდების და უკეთეს იქნება თუ 12 კლასელებსაც მოიხსნებათ გამოცდები. ჩემი აზრით საკმაოდ რთული იყო, ანუ ბევრ ოჯახს შეიძლება არ ქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ თავისი შვილი მოამზადოს რამდენიმე საგანში ერთდროულად და ამ ახალმა ცვლილებამ გარკვეულწილად შეძლო, რომ ეს პრობლემა აღმოეფხვრა. ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა, რადგან შეიძლება ბავშვს რომ კონცენტრაცია გააკეთოს იმ საგანზე, რომელიც მას დასჭირდება მომავალში და არა იმ საგნებზე, რომელიც საერთოდ არ იქნება მისთვის საჭირო.
პირადად მე როგორც მე-11 კლასის მოსწავლე ვეთანხმები, რადგან როგორც მოსწავლეს მე მეტი мотиваცია მომიცა რომ უფრო კარგად ვისწავლო საგნები და დავიხვეწო უფრო ჩემ საყვარელ საგნებში ასე რომ ვთქვით. ასევე მიხარია ის რომ ჩვენ მივდივართ ევროპული გზით და როგორც ფინელი მასწავლებელი აღნიშნავენ რომ ჩვენ უნდა მოვემზადოთ ცხოვრებისთვის და არა რომელიმე გამოცდისთვის ან ტესტისთვის. მომხრე ვარ პირადად მე ვინაიდან ანუ მოსწავლებს აღარ დაჭირდებათ საკმაოდ დიდი თანხის გადახდა მოსამზადებლად და აქედან გამომდინარე ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა ჩემი აზრით. ასეთი იყო მოსწავლეთა შეფასებები. ჩვენ ნახეთ, რომ ძალიან საინტერესო მოსაზრებები ქონდათ მოსწავლეებს. ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრეთ მაგდა მარუაშვილსა, გოჩა კვაჭაძეს, რომლებმაც ეს მე-11 და მე-12 კლასელები სხვადასხვა სკოლაში გამოკითხეს და მოისმინეთ ძალიან საინტერესო აზრები. ახლა კი უნდა დავბრუნდეთ ჩვენ სტუმართან ერთად. გიორგი ჭანტურია გვყავს Skype-ით გვერდობა თბილისიდან. გიორგი, მოგესალმებით, საღამშვიდობისა. პირველადი შეფასება რო გაგვიკეთოთ, როგორი იყო პირველადი შეფასება ამ რეფორმასთან დაკავშირებით და ასევე თქვენ თუ გქონდათ საშუალება რომ მოგესმინეთ მოსწავლეების აზრები, იქნებ გვითხრათ აი რამდენად სწორად მსჯელობენ ისინი. დიახ, ესე იგი ისეთი საინტერესო რაღაცა პატარა რეპორტაჟი იყო და მეც მადლობა ვგზავნებ თქვენ ჟურნალისტებს. შეგვიძლია ეს ნაწილი პირდაპირ გამოვტოვოთ და მეორე ნაწილზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ამ ადამიანებმა არა მოსწავლეებმა ყველაფერი ეს იმ ახალ ცვლილებებზე და ძალიან საინტერესოდაც იმჟღერეს, იყო რაღაცა განსხვავებული მოსაზრებები, იყო თქვა ძალიან სწორი მოსაზრებები, ყველა მხარე თქვა საინტერესო მოსაზრებას ამბობდა, მაგრამ ძალიან სწორი აქცენტები გაკეთდა რა, ბევრი მიმართულებით, ამიტომ ხო დადებითად შევაფასებ ამ თქვენს იმას რაფია რეპორტას, რაც და ფაქტობრივად ნაწილობრივ ბავშვებს კიდევაც იმას რაც მოსწავლეებმა თქვენს ისტორიას რო გადავხედოთ არა ვისთვის შემოიღეს თავიდან თქვათ მისაღები გამოცდები ეს იყო იმისთვის რომ კორუფციის აღმოსაფხვრელად არა რეალურად თავარი მიზანი ამ გამოცდის ეს იყო შემდგომ უკვე რამდენიმე წლის მერე კი არა და კარგი პაგაბელი წლის მერე შემოვიდა უკვე ეს კატის გამოცდები არა და ამ კატის გამოცდის მიზანი სულ თავიდან იყო რომ რაღაცნაირად ჩაენაცვლებინა პირიქით მისაღები გამოცდები და ასე ვთქვათ ეს 8+1 სისტემა ქონოდა არა თუმცა საბოლოოდ აღმოჩნდა რომ არც ერთი გვაქვს არც მეორე 8+4 სისტემა დარჩა ისევ და აღმოჩნდა რომ ეს მოსწავლეები აბარებენ უამრავ გამოცდას არა ჩვენ სხვადასხვა წინა გადაცემაში საუბრობდით ამ განათლების საკითხებზე და ერთ-ერთი რაც მოახსენე ეს არის ხარჯეფექტურობა არა და ამ შემთხვევაში უნდა აღნიშნო რომ თანხები ნამდვილად არასწორად იყო მიმართული ეს გამოცდები არა ჩვენ ექსპერტები გვეუბნება რომ ეს გამოცდები რეალურად ცოდნას არაფასებს ეს აფასებს იმ კონკრეტულ მომენტში მოსწავლემ რა იცის და არის კიდე უამრავი თქვა საკითხი რაზე თქვა თქვენ ალბათ კითხები გექნება და გიპასუხოთ მაგრამ ერთ უკლედ ვიტყვი რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი აქ რაც იყო რომ ერთი აი რასაც ეს გამოცდები ხელს უწყობდა თავიდან თქვა ისაღები და შემდეგ უკვე ეს კარტის გამოცდებით ეს არის უთანასწორობას უწყობდა ხელს არა რეალურად ვისაც თქვა ქონდა მეტი შესაძლებლობა ის უკეთ ემზადებოდა რეპეტიტორთან შესაბამისად მას ჰქონდა უკეთესი შედეგები ამ გამოცდებზე რომელიც როგორც უკვე თქვი რეალურად ცოდნას არ ამოწმებს. გიორგი გუშინი წერებოდა რომ გამოცდების ეროვნული ცენტრის ბიუროკრატიის ხარჯი იყო უფრო მეტი ვიდრე 100%-იანი და ვიდრე სტუდენტების დაფინანსებისთვის გამოყოფილი თანხა. მე ვერ მოვასწარი ამ ფაქტის გადამოწმება და ესე ზუსტად ვერგეთქოთ, მაგრამ ნამდვილად ძალიან დიდი იყო ეს ხარჯი. მე ვუმედოვნებ, რომ ეს ხარჯი უფრო სხვა მიმართულებით იქნება და სასკოლო განვითარებაზე იქნება მიმართული. ერთ-ერთ ინტერვიუში უბრალოდ ყური მოყარე, რომ გამოცდების ცენტრის ხელმძღვანელი სოფო გორგოძე ზუსტად ამაზე საუბრობდა და ეს არის ძალიან კარგი. მე უბრალოდ ერთ პატარა რაღაც საკითხზე გავამახვილებ ყურადღებას, რაზეც სამწუხაროდ ნაკლებად იქნა ყურადღება მიქცეული, რომ ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები, არა ჩემი აზრით და ჩვენი აზრით, ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები ასეთ ვიწრო წრეში არ უნდა განიხილებოდეს, ჩემი აზრით, არას უნდა ახლდეს ბევრად ფართო განხილვა, კონსულტაციები არა მხოლოდ თქვა და ამ სფეროში მომუშავე ადამიანებთან და ორგანიზაციებთან, არამედ კიდევ უფრო ფართო საზოგადოებას უნდა ჰქონდეს უფრო
მეტი ინფორმაცია რა ხდება და თქვათ ჩვენ აი ასე უკვე გადაწყვეტილება და უნდა მოგვეწოდებოდეს რომ თქვათ ამ ხელად ცვლილება სისტემაში ხდება. გიორგი, ჩაგეკითხებით აქვე თქვენ ახსენეთ რომ მსგავსი გადაწყვეტილებები რაღაც ვიწრო წრეში წყდება და არ ითვალისწინებენ ექსპერტულ მოსაზრებებს. დღეს ბათუმში მაგალითად მოსწავლეებს ჰქონდათ შეხვედრა აჭარის განათლების კულტურის და სპორტის მინისტრთან და ზუსტად ეს კითხვა დაასვეს რომ აი პრინციპში მოსწავლეებს ჰქონდათ სურვილი რომ მე-12 კლასელებს რა აი ჩვენც მოგვესწროს, ანუ ჩვენც ამ სისტემით ჩავაბაროთ თუ თქვენ თვლით რომ ეს კარგიაო და მინისტრის პასუხი იყო რომ არ ესწრება და რატომ ხდება მე რა რაღაცა შუა წლის პერიოდში ვიგებთ რაღაცა ამ ახალი რეფორმების შესახებ და მე არის არგუმენტები რომ არ ესწრება და ორ წელიწადში დავიწყებ და ასე შემდეგ. ან ვიწრო წრეში ტარდება და რაღაცა შემცირებულ ვადებში და არ ესწრებას იმიზეზებენ და რა ხდება როგორ შეაფასებთ თქვენ ამ მოვლენებს? ქაოტურად რატო ხდება ეს რეფორმა? იცით რა არის ანუ ჩვენ რაღაცა გარკვეულ პერიოდულობით მოგვეწონება ინფორმაცია რომ თქვათ სხვადასხვა მიმართულებებით იგეგმება გარკვეული ცვლილებები, არა რამდენიმე ხნის წინ იყო უსაფრთხო სკოლასთან დაკავშირებით, ეხლა არის მაგალითად გამოცდებთან დაკავშირებით, კიდევ ანამდე ინფრასტრუქტურული ცვლილებები. მე ვერ ვიტყვი რომ ზოგადად ყველა მიმართულებით თქვათ არ არის თქვათ საზოგადოებრივი ორგანიზაციები ჩართულები გარკვეულწილად არიან ჩართულები, მაგრამ მე ვამბობ რომ ეს ჩართულობა ერთი რო არ არის საკმარისი, უფრო მეტი უნდა იყოს კონსულტაციები, უნდა იყოს უფრო ხანძრული და ვიწრო წრეში ასეთი ტიპის გადაწყვეტილება, არა ჩვენ ნახეთ ხო როგორი თქვათ აღშფოთება მოყვა საზოგადოებაში, რასაც ატილობრივ თავისი არგუმენტაცია აქვს მეორე მხრივ თქვათ ნაწილი თქვათ არ არის იმდენად ჩახედული და თქვათ ეს არ ემყარება კვლევებს, რასაც ისინი ამბობენ, მაგრამ ეს არის პრინციპული თქვათ შენიშვნა ჩემი მხრიდან, რომ ასეთ ტიპის გადაწყვეტილებები უნდა იღებოდეს უფრო ფართო ჩართულობით, რადგან თუ ამ შემთხვევაში მე მაგალითად ვეთანხმები ამ გადაწყვეტილებების უმრავლესობას, სხვა შემთხვევაში იგივე პრინციპით თუ გავყვეთ, ხო სხვა შემთხვევაში შესაძლოა აბსოლუტურად არასწორ გადაწყვეტილებამდე მივიღებ და ჩვენ არ უნდა გქონდეს ის ვარაუდი, რომ თქვათ ჩვენი რაღაცა აზრები და ფიქრები თუნდაც კვლევებზე დაფუძნებული არის საუკეთესო გამოსავალი. ამ შემთხვევაში მაგალითად არის უამრავი კითხვები, მაგალითად აი ავიღოთ ძალიან ისეთი მარტივი მაგალითი, რომ რატომ თქვათ სავალდებულოდ მხოლოდ მათემატიკა და მხოლოდ ისტორია, რატომ არა თქვათ უფრო განსხვავებული მიდგომა და თქვათ სხვა საგნებიც იყოს, თქვათ უფრო არჩევითი, უფრო განსხვავებული მიდგომა იყოს. გიორგი, ბევრი მიუთითებს იმ ფაქტზეც, რომ თქვენც აღნიშნეთ ჩვენი საუბრის დასაწყისში, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდების მთავარი იდეა იყო კორუფციასთან ბრძოლა და ბევრს გაუჩნდა იმის შიში, რომ მსგავსმა რეფორმამ მითუმეტეს ასე მოუფიქრებელმა და მოულოდნელად გამოგდებულმა დღის სინათლეზე შეიძლება დააბრუნოს რაღაც კორუფციის რისკები. მე მაგალითად რამდენიმე მიმის შემხვდა Facebook-ზე ბამბანერკის და შამპანურის. კი და ერთ-ერთი პოლიტიკოსი ხუმრობდა კიდეც, რომ კარგად მოვიძიოთ, რომელიმე მინისტრის შვილი ხო არ აბარებს გამოცდებსო. თქვენ რამდენად ხედავთ კორუფციის რისკებს? მე პირადად კორუფციის რისკებს ნამდვილად ვერ ხედავ ობიექტურად, ნუ ჯერსეთის სულ სხვა დროში ვარ და არ ამგონია რომ რაღაც ამას კორუფციის რისკები ჰქონდეს. გარდა ამისა მე ვერ ვიტყვი რომ თქვათ ეს არის მოუფიქრებელი თქვათ გადაწყვეტილება იმ ადამიანებს, მე პირადად დიპლომატი და ვისაკითხებ თანამშრომლობ კიდევაც ერთმანეთთან და დარწმუნებული ვარ რომ მათ აქვს ძალიან მაღალი კომპეტენციები და გამოცდილება ამ სფეროში. უბრალოდ ამ საკითხში ნამდვილად ჩართულობა არ იყო იმდენად მაღალი, რამდენიც უნდა ყოფილიყო და ამას აღნიშნავს საჭიროა ზოგადად. ამ შემთხვევაში საჭირო იყო და შემდგომშიც საჭირო იქნება მეტი ჩართულობა და კონსულტაციები, რადგან ჩვენ გვესმის, რომ თქვათ ისინი მზად არიან კონსულტაციებისთვის, მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ, რომ გადაწყვეტილება უკვე ფაქტობრივად მიღებული არის. გარდა ამისა, კიდევ გვესმის, რომ თქვათ მომავალში რაღაცეები თქვათ იგეგმება, თუმცა ეს არის ბუნდოვანი და გაუგებარი, იმიტომ რომ დარწმუნებით ჩვენ არ ვიცით თქვათ რა მიმართულებით უნდა წავიდეთ. გარდა ამისა, კვლევები, რა კვლევებსაც თქვათ ისინი ემყარებიან, ის ჩვენთვის ჯერჯერობით ამ ეტაპისთვის ცნობილი არ არის. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მეტი ინფორმირება და შესაბამისად იქნება ნაკლები მღელვარება, ნაკლები ბუნდოვანება და მათთვისაც უკეთესი იქნება და ჩვენთვისაც. ბატონ გიორგი, ჩვენ ახლა უნდა მოვისმინოთ პედაგოგების მოსაზრებებით, მოსწავლეებისგან განსხვავებით, ისინი რას ფიქრობენ და მოდით თქვენ დარჩით ხაზზე და მოვისმინოთ და ბოლო კითხვას დაგისვამთ ვიდეოს შემდეგ და დაგემშვიდობებით. კი ბატონო, დიდი მადლობა.
შუა სასწავლო წელში რეფორმის მიღება არ მიმაჩნია გამართლებულად. ერთი პროცესი მიმდინარეობს, ყველა ბავშვი ჩართულია, ყველა მიცის უკვე განსაზღვრული აქვს რა უნდა გააკეთოს, როგორ ისწავლოს, რა არის მისი მიზანი და მოულოდნელად უცხადებენ, რომ თურმე გამოცდა გაუქმდა. ფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად სასწავლო პროცესსაც დაარღვევს და ბავშვის განათლების დონეზეც გარკვეულწილად იმოქმედებს. არ მიმაჩნია გამართლებულად ის, რომ ზოგადი უნარებით განისაზღვრებოდა ბავშვის ცოდნა და თუნდაც გრანტი ზოგადი უნარებით უნდა განსაზღვრულიყო და მოხსნილიყო. არის ისეთი საგნები, პრიორიტეტული საგნები, რომელთაც შეიძლება და ზოგადად ქულების რაოდენობით შეიძლებოდა ბავშვების ცოდნის შეფასება და ერთი ზოგადი უნარების საგნის ცოტათი დაბალი ქულით გრანტის ან დადებლება და საერთოდ მოხსნა, ვფიქრობ, რომ არ აფასებს სრულყოფილად მოსწავლეს მის განათლებას. ჩემთვის პირადად იყო ძალიან მოულოდნელი, საერთოდ მთელი სასკოლო სპექტრისათვის. მე ჩემას ახლა არ გეტყვით. უბრალოდ მართლა გულწრფელად გეტყვით, დღეს თვითონ მოსწავლეები, მე-12 კლასელები რას ამბობენ მას. ისინი მოხარული არ არიან. მე-12 კლასელებს მე ვამახვილებ, ანუ ჩვენო, ანუ ეს გამოიწვევსო მოსწავლეების ანუ გაუნათხრებლობისაკენ მივარტო, იმიტომ რომ ჩვენ პირადად ფიზიკაშიც, ბიოლოგიაშიც, ქიმიაშიც, გეოგრაფიაშიც აი ამ გამოცდების წყალობით ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ. გამოცდები საჭიროა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გამოცდა საბოლოო ჯამში აკეთებს იმ წლების განმავლობაში მიღებული ცოდნის ორგანიზებას. სიმართლე გითხრათ, კულტურული შოკი იყო გუშინდელი ეს განაცხადი, ვინაიდან და რადგანაც ეს არის დაუმთავრებელი კლასები და ამ გამოცდებით ფაქტიურად ჩვენ ვხედავთ რა შედეგი დაგვიდო ჩვენმა მუშაობამ. თუმცა იმასაც ისიც არის გასათვალისწინებელი, რომ საბოლოო ჯამში ბავშვებისთვისაც იყო რა თქმა უნდა ეს ფსიქოლოგიური სტრესი და ეს გადაწყვეტილება მათთვის ასიამოვნო, მაგრამ რა დააშავეს იმ 12 კლასელებმა, რომლებმაც მართლა შარშან იგივე სტრესი გაიარეს და შედეგები დღეს კიდე საბოლოოდ მათთვის ცნობილი არ არის, იმიტომ რომ კიდე 4 გამოცდა აქვს წინ დარჩენილი. უნარების გამოცდა მე მიმაჩნია, რომ საბოლოო საგანი ნამდვილად არისო, ვინაიდან და რადგანაც. ახლა მე ყოველთვის ვამბობდი ჩემ მოსწავლეებსაც, ვეუბნებოდი, რომ თუ კარგად წავალთ ქართულს, სადაც შეგიძლიათ თქვა სინონიმისა და ანტონიმის კარგად გარჩევა და სიტყვებს შორის სიტყვების მნიშვნელობის ცოდნა. თუ კარგად წავალთ მათემატიკას, სადაც ლოგიკურ ამოცანებს თავისუფლად სააზროვნო და სამშელო ამოცანებს თქვენ თვითონ ახერხებთ ამის გამოყვანას, არა მგონია უნარების გამოცდაზე რაიმე რეპეტიტორთან სიარული და რაღაც დაგჭირვებოდათ. მიმაჩნია, რომ რეპეტიტორთა ინსტიტუტზე ყველაზე დიდი დარტყმა იყო ეს ამ შემთხვევაში. Ну, ამ ხრით თუ შეიძლება ვთქვათ დადებითად შევაფასოთ. იმიტომ რომ ბავშვი დამრწმებული იყო სკოლაში არ სწავლობდა, იმიტომ რომ მშობელი მაინც რეპეტიტორთან მიიყვანდა. და მე ვფიქრობ, ერთადერთი ამაში დადებითი რაც არის ის, რომ შეიძლება სკოლამ ისევ აღადგინოს ის ძველი ფუნქციები და ის მნიშვნელობა დაიბრუნოს, რაც მათ ადრე კონდით. ეს ერთ-ერთი სტიმული იყო ბავშვების მომზადების, გამიორების სკოლაში და ცუდი ამაში არაფერი არ იყო ჩვენს გარკვეული გეგმით ვემზადებოდით აი ამ სატესტატო გამოცდების ჩატარებისათვის. რაც შეეხება უნარების გამოცდას და საერთოდ თუ იქნება ასეთი რამე შემუშავებული, მე მგონი ალბათ მიიღებს განათლების სამინისტრო გონირულ გადაწყვეტილებას, რომ ის უნარების თვისებები, წესები გადანაწილდება სხვა საგნებზე. საგნობრივში გართულდება იმდენად მიდგომა, რომ მოსწავლის უნარი, უნარჩვევა გამომჟღავნდეს მისაღებ გამოცდებზე საგნების გართულების გზით. გიორგი, ჩვენ მოვისმინეთ მასწავლებლების, პედაგოგების მოსაზრებები, თქვენც ისმენთ მე როგორც ვიცი. ძირითადი მითქმა-მოთქმა მაინც რაღაც აი ზოგადი უნარების ირგვლივ იყო, გიორგი. და პირდაპირ კითხავთ, აი თქვენი მოსაზრებით ზოგადი უნარები სავალდებულო უნდა იყოს თუ არა? ჩვენ ვიცით, რომ უმაღლეს სასწავლებლებს დაუტოვეს უფლება, რომ თვითონ გადაწყვეტონ ზოგადი უნარები ჩააბარონ თუ არა აბიტურიენტებმა. მოკლედ გვიპასუხეთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გადავაჭარბეთ. ძალიან მოკლედ გეტყვით, ჩემი აზრით არ უნდა იყოს სავალდებულო. მეორე მხრივ ძალიან კარგი არის, რომ უნივერსიტეტი შემოვიდა ამ საქმეში და
უკვე უნივერსიტეტებს გარკვეულად თავისი სიტყვა ეთმით და ერთი რასაც ასევე მოკლედ უთხრა და თქვენ სიუჟეტში თქვენს რომ ეს გარკვეულწილად სკოლას დაუბრუნებს რაღაცა თავის ფუნქციებს, სკოლის ავტონომია ამ მხრივ გაიზრდება და ძალიან მოკლედ ისე რაღაცა იმისავით ბოლო სიტყვისავით რო დავტოვოთ რომ გამოცდები აბსოლუტურად არ განაპირობებს ხარეს, განათლების ხარეს, ამიტომ რაოდენობას, გამოცდების რაოდენობას ყურადღები არ უნდა მიაქციოთ, უნდა მიაქციოთ რეალურად სკოლაში რა ხდება შიგნით, ანუ სკოლის ხარეში და ხარესს. დიდი მადლობა, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, გიორგი ჭანტურია იყო გადაცემა #-ის პირველი თემის სტუმარი.